აჰა, всё, მოგლეთ. ეს ტრეიდი ხსენი პარასკევს ლონდონის სესიაზე ტელეფონით. Ну, я не знаю, მაგრამ чего? მოკლედ. ვიყავი ლონდონზე ბეარში რა. ეს ფაისაიდი იყო მოსახსნელი ES-ზე და NQ-ზეც. გადავიწყავ 4 საათიანზე, ანუ ძალიან ცუდი ტრეიდი იყო. ეხლა რა ხდებოდა 4 საათიანზე. ძალიან დამოვიწყო. აი საათიანია. აი იყო SMT, აი ეს რა ხო გამხსნა. ამ ჰაიებზე იყო SMT. ამებზე იყო SMT და ვიფიქრე რომ ჯერ ფასი დაბლა ჩამოვიდოდა. და მე წავიდოდა მაღლა, მაგრამ აქ სისულელი ისქენი რომ აი აქ უკვე ის ხო რა ქვია, ეს რენჯი დაბალანსებული იყო. ჩამოსული იყო უკვე აქ. აქედან დისპლეისმენტი ხონდა ორდებული ხონდა გაკეთებული და დაბლა ჩამოსვლა აღარ ჭირდებოდა, იმიტომ რომ ანუ ახლოს იყო უკვე all-time high-სთან და ეს high უნდა აეღო რა ეკრევე. როდესაც თავარ თარგეტთან ასე ახლოს არის ხოლმე ფასი. მაშინ აი ესეთი ძლიერი მოძრაობას იკეთებს. Ну, მაგას ყურადღება არ მივაქცია, გადავიდე 5-იანზე და აქ დავინახე რა. გასულია. არ არის სახში, არა. ხო, აქ აი აქ რა. დიაშენ აქ ხო SMT, სადაც აქ აღარ მოსუსტეთ. ეს წამი. ხო, ამ ჰაიზე იყო SMT. და ანუ ვიფიქრე რომ აი აქედან თქო ლავარიანტი ან თავიდან ვიყავი ბულიში რა, იმიტომ რომ ის ქონდა რა ქვია, ეს კარგი ჰაიები ქონდა დატოვილი აქ. და დავიდა დისპლეისმენტი რა, მაგრამ ეს SMT რო გაიკეთა და ეს ლოუები ცოტა დავინახე, მეთქი არაა გამორიცხული და დაბლა ჩამოვიდეს თქო და მე წავიდეს ზევით, მაგრამ და რა ბულიში იყო რა, ფაქტია. ხო. აქედან მე გადავედი 1 წუთიანზე ხა ვერ გადავალ. არ ვიცი აქ თუ შეიძლება. ჩვენებას არა. ანუ ვცდი. ვცებ. და შანს თუ არა, არ ვიცი. ხო, 1 წუთიანზე გადავედი, ეს SMT-დან დისპლეისმენტი მარჩვენა. მუშაობდი და ეს entry გამაზე. თან მაკრო დროც არ იყო რაღაც 3 მაკრო დროს გადაცილილი იყო რა. და ეგაც შეცდომა იყო. და აი ორდებოზე გავშორტე. სტოპი დავყენე აქ ორდებოზებით, იმიტომ რომ ფას თუ ბეარში იყო, მაგრამ აღარ უნდა ასულიყო და არ იყო ბეარში და ბულიში იყო და გამოსტობა. და რა ვიცი, ანუ აქ იდეაში ამ ხილა დისპლეისმენტს დავაიგნორე. დავაიგნორე ის დროის ფაქტი, ანუ მაკრო დროს არ გავხსენი ტრეიდი. და ისაც დავაიგნორე, რომ ძალიან ბევრი რაღაც იმას შეცდომა. გადავიდე ხა ესე ტრეიდინგ ვიუზე. ვაი. ხო. ეს დისპლეისმენტს დავაიგნორე, ეს ორდებოგი რო გაიგეთა. ეს манипуляция რო იყო ეს დაბლა და ეს ვიქები რო დაიტოვა. ანუ ძალიან ბევრი რაღაც დავაიგნორე რა. ეს equal high-ები. აუ. თავარ თარგეტთან რო ახლოს იყო, ეგაც დავაიგნორე. ასე შემდეგ. მე გარაუღია მას, მაგრამ ხო რა. გავრიცხე $60, იმიტომ რომ მაინც არ ვიყავი ამ ტრეიდში დარწმუნებული და კარგი ცქერი. სულ ეს იყო. всё.